გამოგრძელებულად, თუმცა ტრადიციული წესით საქართველოს დამოუკიდებლობას კიდევ ერთხელ იზეიმებს 26 მაის ქვეყანა 1991 წლიდან აღნიშნავს და ამით 1918 წლის უმნიშვნელოვანეს მონაპოვარს იხსენებს საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნებას. 103 წლის წინ ეროვნული საბჭოს ამ გადაწყვეტილებას მოგვიანებით წითელი არმიის შემოჭრა და ქვეყნის ანექსია მოყვა. მთავრობა და დამფუძნებელი კრების წევრთა უმრავლესობა ემიგრაციაში წავიდა, საქართველო კი თავისუფლების დაბრუნებას კიდევ დიდხანს უცდიდა. Სიმბოლურია, რომ დამოუკიდებლობის დღეს სამშობლოში დაკრძალავენ საქართველოს რესპუბლიკის მხედართმთავარს. გენერალ კვინიტაძის გადმოსვენება პირადად ირაკლი ღარიბაშვილის ძალისხმევით მოხერხდა. მთავრობის მეთაურმა ამ საკითხზე მუშაობა თავდაცვის მინისტრობის პერიოდში დაიწყო. ისტორიული დღესასწაული პანდემიის გამო წელსაც მცირე მასშტაბით აღინიშნება. ხვალინდელი დღე საერთო სახალხო ზეიმის გარეშე, თუმცა მნიშვნელოვანი და საინტერესო სცენარით ჩაევის. დეტალებს მანჯი გაბელიასგან გავიგებთ. თავისუფლების მოედანზე ინფრასტრუქტურას ამდრომდე ამზადებენ, თუმცა ყველა შინაარსობრივი დეტალი უკვე დაზუსტებულია. დამოუკიდებლობის დღის მუხტს მოქალაქეები ხვალ დილით ტელევიზორების ჩართვისთანავე იგრძნობენ, რადგან ყველა ღონისძიება პირდაპირ ეთერში გადაიცემა და იქნება დაკავშირებული გიორგი კვინიტაძის დაკრძალვასთან, რომელიც 100 წლის შემდეგ დაუბრუნა მშობლიურ მიწას. 2021 წლის 26 მაისს ძალიან სიმბოლურია მისი საქართველოში დაკრძალვა, რადგან 100 წლის წინ სწორედ ის იყო ერთ-ერთი ბოლო ადამიანი, რომელიც გასაბჭოებ ამდე რჩებოდა საქართველოში და შემდეგ უკვე ქვეყნის ევროპულ მომავალზე ზრუნვა ევროპაში ემიგრაციის პირობებში სცადა. თხოვნაა, რომ წელს დავრჩეთ სახლში და გქონდეს იმედი, რომ მომავალ წელს პანდემია ვეღარ შეგვიშლის ხელს, რომ სახალხო დღესასწაული რესპუბლიკის მოედნიდან თავისუფლების მოედნამდე მასშტაბური ღონისძიებებით აღნიშნოთ. დღეს კი მოქალაქეებს მოუწოდებენ, რომ დარჩნენ სახლში და საღამოს 12 საათზე გააღონ დარბები და სიმბოლურად საქართველოს ეროვნული დროშა გადმოფინონ. ემახებარავალ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს. დამოუკიდებელი საქართველოს თავდაცვის ძალები დამოუკიდებლობის დღეს 21-ით ხდება. თავისუფლების ზეიმი თავისუფლების მოედანზე 26 მაისს 11 საათზე დაიწყება. მას შემდეგ რაც საქართველოს დროშა ეროვნული ჰიმნის თანხლებით აღიმართება ქვეყნის მთავარ მოედანზე, სამხედრო ფიცს 250-მდე ახალწეული დადებს. რეკრუტების საზეიმო ცერემონიას ქვეყნის 5 კუთხიდან შემოვერთდებიან, მათ შორის პირველად სვანეთიდან. მინდა წინასწარ მიულოც მთელ საქართველოს 26 მაისი და განსაკუთრებით თავდაცვის ძალების პირად შემადგენლობას, რადგან თავდაცვის ძალები სწორედ ის დანაყოფია, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვას. პირველი, ვინც თავდაცვის ძალებს სიტყვით მიმართავს ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი სალომე ზურაბიშვილი იქნება. სიტყვით გამოვლენ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები. 2021 წლის 26 მაისს ერთ-ერთი მთავარი სტუმარი პოლონეთის პრეზიდენტი ანჯეი დუდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღის დადგომამდე რამდენიმე საათით ადრე ეწვევა. საქართველომ უკვე მიიღო მოლოცვები პარტნიორი ქვეყნის უმაღლესი პირებისგან. პოლონეთი აფასებს საქართველოს ევროპულ კურსს, რომელიც მიმართულია ევროკავშირთან და ნატოსთან მჭიდრო თანამშრომლობისკენ. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 30 წლის განმავლობაში თქვენი ქვეყანა გახდა რეგიონში ცვლილებების უდავო ლიდერი, რომელიც დინამიკურად ახორციელებს რეფორმებს და ეკონომიკურად ვითარდება. დარწმუნებული ვარ, რომ პანდემიის მიუხედავად, რომელმაც ზიანი მიაყენა ჩეხეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების ინტენსივობას და დინამიზმს ყველა დონეზე, ჩვენი ნაყოფიერი ორმხრივი თანამშრომლობა მთელ რიგ სფეროებში კვლავაც მოუტანს სარგებელს ჩვენს ერებს. გარწმუნებთ, რომ ჩეხეთის რესპუბლიკა გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას ევროატლანტიკური ინტეგრაციის წარმატებულ გზაზე. მინისტრთა საბჭოს და პირადად ჩემი სახელით გულწრფელად გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს და ვუსურებთ ჩვენს ქვეყანას კეთილდღეობას. დიდგორი მეომარი, დიდგორი მედევაკი და დიდგორი სამის მძიმე ტექნიკის ხილვა საზოგადოება ხვალ პირველად შეძლებს. საქართველოში წარმოებული დიდგორი სამივე მოდელი უკვე თავდაცვის ძალების არსენალშია. ღონისძიებაში ასევე მონაწილეობას მიიღებენ ავღანეთის მისიიდან ჩამოსული ქართველი ჯარისკაცები. ღონისძიებაში ჩართულია როგორც დასავლეთ სარდლობის, ისე აღმოსავლეთ სარდლობის ქვედანაყოფები. ასევე მონაწილეობენ ჩვენ სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების ერთი კოლოფი. წარმოდგენილი გვაქვს თანამედროვე ტექნიკა, რომელიც დამზადებულია თავდაცვის სამინისტროს ტექნიკურ ცენტრ დელტაში. დიდგორის მეომარი, თუნდაც დიდგორის მედევაკი მნიშვნელოვანია საქართველოს თავდაცვის ძალების შემადგენლობაში. იქედან გამომდინარე, რომ არის ჯავშან ტრანსპორტიორები, არის მაღალი გამავლობის
მას შემდეგ რაც თავისუფლების მოედანზე ჩაკრულა შესრულდება და ახლად მოდერნიზებული სუ 25 საბრძოლო თვითმფრინავები საქართველოს დროშის ფერებში გადაიფრენენ, ღონისძიებას სამების საკათედრო ტაძარში გადაინაცვლებს. საფრანგეთიდან გადმოსვენებული პირველი რესპუბლიკის უკანასკნელი მხედართმთავრის გენერალ გიორგი კვინიტაძის ცხედარს მთაწმინდის პანთეონში ქაქუცა ჩოლოყაშვილის გვერდით დაკრძალავენ. მთავარ სარდალი უბრუნდება ქართულ მიწას, ძალიან ამაღელვებელია, მართლაც ძალიან სიმბოლურია, რომ დატოვა გენერალმა კვინიტაძემ, დატოვა თავისუფალი საქართველო და ისევ თავისუფალ საქართველოში დაბრუნდა. პირველად დაიდება წელს ფიცი სვანეთში, აი მართლა რაღაც საგანძურში ქართული ბუნების, კულტურის, ხასიათის. წლევანდელი 26 მაისი იქნება განსხვავებული და სამწუხაროდ რეგიონებსა და დედაქალაქში ვერ ჩატარდება სახალხო დღესასწაული. თუმცა ტრადიციული ფიცისდადების ცერემონიისთვის უკვე რამდენიმე კვირაა ვემზადებით. წელს 250-მდე ახალწვეული მიიღებს საჯაროდ სამხედრო ფიცს. 103 წელი პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან და დამოუკიდებელი საქართველოს 30 წლის იუბილე წელსაც სახალხო ზეიმის გარეშე ჩაევლის. ყველა ღონისძიებაზე დასწრებას მოქალაქეები, მათ შორის გალა კონცერტის ხილვას ოპერისა და ბალეტის თეატრში მხოლოდ სატელევიზიო ეთერის საშუალებით შეძლებენ.